ვიეს ჩვენ ვაქ ორი საკითხი და მე უბრალოდ კოლეგიალობიდან გამომდინარე აღმასრულებელ ხელისუფლებას მოიწოდეს არ გავაკეთე ოფიციალურად წერილობით თქვენი მისამართით იურიდიული კომისიის ხდომის შემდეგ რომ ეს არ იყო რიგარეშეს საკითხები მე გთხოვ რეაქციით ყურადღება ნებისმიერი საკითხის ჩამოგზავნით პირადად მერს გადაეცით რომ აქ საკითხი ჩამოვიდეს და რიგარეში უბრალოდ ყველაფერს მიაწეროთ ეგრე არ არის რა ამიტომ ეხლა კი ბატონო და ანუ შეგვიძლია ბატონო კი ბატონო არა განვიხილოთ ეს ორი საკითხი მაგრამ მე ვამბობ მომავლისთვის ჩვენ არ გვეზარება პროგრესი შეიძლება ესე ყოველთვის შევიკრიბებით უბრალოდ რიგარეშეს არ თავისი წესი მოწვევის დაგიმრაზებია საკრებულოსთან გამიგეთ მოგესალმებით და მოგიდენთ ქალაქის მუნიციპალიტეტის საკრებულოს განკარგულების პროექტს ქალაქის მუნიციპალიტეტის მერისთვის ქალაქის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული 26 მაისის ქუჩა ნომერ 7-ში მდებარე 55 და 86 კვადრატული მეტრი გადასხვავებული ფართის და 54 და 55 კვადრატული მეტრი გადასხვავებული ფართის არასამზარმო არაკომერციული უდიური პირის ქალაქის მუნიციპალიტეტის სერვისების ცენტრის უზრუნველყოფის ფონდის დაცემას დაკავშირებით თანხმობის მიცემის შესახებ ეს ფაქტები არის შეფეს ინფრასტრუქტურა 208-ის აღებლობაში არსებული ფაქტები, რომელზეც შეფესა შეწყვეტილი აქვს ზუსტის უფლება. დანიშნულიდან გამომდინარე, მიეცეს თანხმობა ქალაქის მუნიციპალიტეტის მიერ ქალაქის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული 26 მაისის ქუჩა ნომერ 7-ში მდებარე პირველ სართულზე მდებარე 55 და 86 კვადრატული მეტრი და პირველ სართულზე მდებარე 54.5 და 55 კვადრატული მეტრი გადასხვავებული ფართი უსასყიდლო უზრუნველყოფის ფონდის აუქციონის გარეშე სარგებლობაში გადასცეს არასამზარმო არაკომერციული იურიდიული პირის ქალაქის მუნიციპალიტეტის სერვისების ცენტრს. აი ეს შეპესეს საკუთრებაში რო იყო, რა ფართი, ტერიტორია, აი მის ბედი როგორ არის? ის ბატონო მარიელი გადაეცა. კი, მაგრამ მაშინ ისევ 54 კვადრატული რატო დარჩა ეს აქ? ეს იქ მე როგორც ვიცი არის საკმაოდ დიდი ფაქტი ხო? ეს ფაქტები მე მაინტერესებს ახსნა უბრალოდ. კი ბატონო, ეს ფაქტები არის იყო შეფეს ინფრასტრუქტურის სარგებლობაში შეუწყდა უზრუნველყოფი, ანუ ვადაში ვერ მოესწრო პირველიდან განარგულების ზალას შეყვანა, ვინაიდან ჩვენ ეს პროექტი ჩამოგზავნული ჰქონდა გასულ წელს, ბოლოს ნომაზე გადანა ვერ მოესწრო და ამიტომ მოვითხოვეთ ამასთან დაკავშირებით რიგარეშე ნომის მოწვევა. და რა არის საკმაოდ? ხო, და რო არ გონდა შეფესეს აიქვა IP-ს რომ აგრაიმუშავს და იქ რო ვინდან თავსდება ანუ ოთახებს თუ სერვისების ცენტრი ანუ აღერედავიან ესე სამსახური ხო მათი ოთახია ბატონო მათი ვისია მაგის მე დაუტო რა შეფასე ინფრასტრუქტურის სარგებლობაში არსებული დაცარეს ყველაფერს და გადაებაროს ახალ IP-ს მათ შორის ეს ფაქტები და მანამდე რატო არ გააკეთეს ეს მანამდე ვადები კონდა მას მის სამ შეფასეს უნდა ესარგებლოთ და აი პირად რო გითხარით რომ ძალიან ჩამოსული იყო საკრებულოს თემაზე ვერ მოეწყო თემაზე გადანა ამიტომ მოხდა ხალმეორეთ ამ პროექტის გათხოვა და კორექტირებული ჩამოგზავნა. წარმოდგენილი განკარგულების პროექტი შეეხება ქალაქის საკუთრებაში არსებული 8 სკოლამდელი სამავდელო გაერთიანების დარბაზების იჯარის ფორმით გადაცემის აქტს. მისამართები, გარების და სართულები და კვადრატობა პროექტში მიცემულია ყველაფერი. აღნიშნულიდან გამომდინარე, მიეცეს თანხმობა ქალაქის მუნიციპალიტეტის მიერ ელექტრონული აუქციონის სარგებლობის უფლებით იჯარის ფორმით გასცეს ქალაქის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ სკოლამდელ სამავდელო გაერთიანებებში განთავსებული დანარჩენ ნომერ 1-ში მითითებული არასრულებელი ფაქტები დარბაზებში. საკითხის მეტნაკლებად მე გავეცანი დღეს ქონდა ამის საშუალება, ზევით ოცავე დავი და თემა არის ესეთი, რომ ბაღების დარბაზებში დავასუსტო. ზევით როდის, როცა ავტომარი დღეს. დაიკითხო ეგო. აგრემოსულა დღეს. თემა როგორ არის, იცი რომ 8 დარბაზს აძლევენ ახლა გიგლას, მე ფულები აკეთოს ბავშვებიდან და 20 წლარი აკრიბონ. რადაც ეგ ვასწავლონ ვითომ და ეგ არის მარაზმი. მართლა? მეტი არაფერი, ეგ არის რაღაცა კორუფციული ჭაობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და სირცხვილია რომ ამ თემაზე მართლა კრიბო საკრებულოს და ასეთ სირცხვილეებზე გვიწვევთ აქ რა. რაში იქნება 2 დღე საათ ნახევრით დარბაზის გამოყენება. საათ? საათ ნახევრით, რაში 2. რომელი დარბაზებია? ბაღებში, რომელიც მიწებულია პროექტში ამ დარბაზში. ბაღი ყველა ბაღი. თვითონ ბაღი. ბაღის ადმინისტრაციის თანხმობის წერილი დევს. არა, ბაღებში თუ ყველა ბაღებში და ფოჩი არსებობს? ბაღში. რუაბაქში დარჩენმა დარბაზი არა. დარბაზი არა აქვს. დანარჩენში დარბაზები როგორ არის, მაგრამ მოთხოვნა არ იყო და ამიტომ მოთხოვნა არ არის. მოთხოვნა არ იყო? როგორ არის ახლა? ივანკა ბაღის გამგეებმა და როგორ არის ხდებოდა და მოთხოვნა იყო ისა რომ ეგრე შემოსულია რუაბაქზე და ვავე ჩამოვარდა საგრადოში. და ანუ რა უნდა ახლა? მოხალხის
და ფასიანი იქნება თუ როგორ? დიახ, ფასიანი იქნება. ფასიანი რატო იქნება? იმიტომ რომ დაინტერესებულა პირმა მუნიციპალიტეტს ხო იჯარისკი რა უნდა გადაუხადოს თუ თვითონ არ აგრიფა თან? ანუ რა რა? იჯარისკი რა უნდა გადაუხადოს ბიუჯეტს? აქედან მიღებული დაბაზების სარგებლობაში. აა ამათ რა ხო მუნიციპალიტეტი რაობს ხო? დიახ. ანუ ახალი ბიზნესი წავა რაღაცა და ესეთი ბავშვებს პირიქით უფასოდ რა გადაუხადოს თვით პორტფოლიოში შეიძლება? ფასიანი ადვაზო დაბას. და მაძლობ კიდე და ვალდა ვალდებულები არიან ბავშვი როიარონი თუ ნებაყოფლობები არ არის ნებაყოფლობები როგორ შეიძლება და რა იგერა ეს არო ეს წონა რა იგერა და ინტერესულ პირს წერუს მიხდებულია რომ ერთი ბავშვის სწავლის გადასახადი არის 10 ლარი 10 ლარი და აკვირებს შეგლობს ეს 10 ლარი ეგ ჯერ არ უკითხია ხო სოციალურად დაუცველებისთვის და მრავალშვილიანი ოჯახებისთვის პროექტი გათვალისწინებულია უფასო სწავლა ირიგი და ეს უყოფილიყო უფასო ჩემი თავი შემოგებოს რა პრობლემა თუ ყველაზე არა ასე ხო 10 ლარი ანუ შეჯულობულები ისინი უფასო იქნება ბატონო ახლა გრუსის შოულებს არ სული და გაუხარდა თუ ჩემ პირველ ჯერზე ეს აღფრთხილებს შოულებთან შეთანხმებით შოულებს წერილი უნდა შემოსულიყო და მის შემდეგ თიკლასები და მისაკუთრებულს და სადა ხო მოჩვენეს წერილს მითხრა რომ შოულები არ მაინტერესებს სადა შოულების წერილი სადა ყველები არ არის რა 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 შობლები რა ფერით ხო მეც ვიტყვი ხო რაღაცას მაგრამ ეხა ყველა იქ ხომ თქვენ ბატონო არსებობს სიტყვიერი განცხადება და არის რა ფერ ეხლა მითხარით წერილები წერილია და არ ვარ ბაღების მასი ხარ ან ბაღების გაერთიანების წერილია რომ ვიდო რა შობლები რაღაც გადააფუეთ ეს ისე კაკას ხომე და ხო გითხარით ხო გითხეთ და შობლების წერილია შემოსული რა თანხმობა წერილები და თურმე არ ყოფილა რაღაც ეს წერილი და არ ყოფილა ხო ვერ გამიგე მარგოსე მარგოს უნდა ეს უნდა ის ის უნდა ეს ეხლა რითქვა მე არა რამე ხარმე შლება შობლების წერილი არის რომ უნდა სათავში სადა ითანხმობა ითანხმობა არის პირადი სიზმარი საუბრი და გამომდინარე წერილობები საო გაცო შობლების მიხარია და მოსელებია და გაახვია მე და ყურავენ და ბოდიშ მომიყდიმე თუ ეს ასე არა გადაახვი და ბოდიშ მომი პრობლემა არა ყურავენ ჯერ გაცანე კონკრეტულა და მაქვს რა აგერა და დათარდება მე ისე მაგარი რა მარტო მოგეწვია ბაღების გაერთიანება იგივე ბატონი თურქია პასუხისგებლობა ხოლმე შეკითხები რაცონ სვამს ეს ხალხი შეკითხებს შეყველა სამწუხაროდ ვერცემ პასუხს მოგისმინე ახლა როგორ ხდება არიცია წინამდებ ხარ არ ხდება ხარ არ და ყველა ჩაგნეს და არ არა და დაწერეს ეს პროექტი დაინტერესებული იყო წარმოდგენს მორჩება თუ ჩვენ მოსახლეობის ინტერესებს ვატარებთ ბატონ თორნიკე მოდის გეკეთეთ რა თუ შეიძლება რომ ისო თუ ჩვენ მოსახლეობის კერძო დამშვენებლობაში ბაღების ხო ვინც იქ დადეს ბავშვების და მათი მშობლების ინტერესებს ვიცავ კი ბატონო კიდევ ერთხელ გითხარით თქვენ მითხარით აგერ გადააფეთ ეს ისე მოგცეს ოქსეშულებას თქვენ კიდრო არის წერილია მოწმუნა ყველაფერიო წერილი და უნდათო დუაბაბმა გამოიჩინა ინიციატივა მშობლებმა და არისო მაგის წერილი ახლა მე რავი ნორმალურად მისვის ყველაფერი და სკლეროზიც არ მაქვს მიგე ხოდა ეხლა უცებ აღმოჩნდა რომ უბრალოდ სიტყვიერად ყოფილან თანა ბატონ დაიარეს იმ შობლები მომიდა ბავშვი წამოიყვანა ხარ წინამდები არაგაცო იყოს ხარტა იყოს ივლის ის ბავშვი შეიყვანს ის შობელი იქ თუ არა ეს ყოსებითია გამიგე ხოდა უცებ ახლა ესეთი სიტყვა რომ წერილი გაქვს რომ არამეთი გითხარით პირდაპირ მე არ მითხავს მომდის რომ წერილი მაქვს მეთქი რა ვეძო არა ეს ბოლოს კითხე მე შე პირდაპირ კითხე მე შე ბატონო დიახ აი სიტყვებს რომ გამოვეკიდებით ერთმანეთს გეთანხმებით არა არა მაგრამ აკა უნდა იყოს წარმოდგენილი ის ხალხი ვინც მოთხოვნა გააკეთა და ისინი იტყოდნენ გვეტყოდნენ რა იყო მშობლებისგან იყო ისგან იყო და არა არა გასაგებია გამოგონილი ბატონო ხო ან წერილი ეხლა შეიძლება მანიგულისკმა საქართველოს გამოდონილო მაშკორო კუჩაში სადაც რომ უნდა მოემო ამაში მეთანხმებით ან სუფრაზე ყوار ვარ ან კუჩაში ყوار ვარ და და ხო ასე ხო ეს ხო